ეხა მინდა პატარა ეს პატარა დედას ბუშტის ის კომენტარი გავაკეთო. დათა თავაძე ეს ახალგაზრდა რეჟისორი და დღეს გუშინ და ბოლო წლების განმავლობაში ქართველმა მსახიობებმა დაწერეს ქართული თეატრის ისტორიის ახალი თავი. გილოცავთ რა ახალი თაობის მსახიობებს თქვენ მოუყვებით, რომ მსახიობი ის არის, ვინც არასოდეს არ შეეგუება უსამართლობას. აი დედა, ესენი აი დედა ბუშტო, ისინი ეგუებოდნენ უსამართლობას, ესე იგი რამაზ ჩხიკვაძე, სერგო ზაქარიაძე არ იყვნენ მსახიობები? მსახიობობა ეს არის არ შეგუება უსამართლობასთან, ჯერ რომელი უსამართლობა ეგ არის, ხო? და მეორეს ერთი არ შეგუება უსამართლობასთან. აი მე აი რამაზ ჩხიკვაძე საფლავში ტრიალებს რა და ისა რა ქვია, ავთო მახარაძე ლოგიში რა. აი მაგარი სასტავი ხართ. აი ახალგაზრდა მსახიობებმა დაწერეს ისტორია. აი საოცრებაა რა, თუ გინდათ და ეგ არის რა.